ჟანე და არჩვაძე. ეს განსაკუთრებული სახელია, რომელიც ტელევიზიის ისტორიასთან არის დაკავშირებული. იგი პირველი თაობის ტელედიქტორი გახლდათ. გამორჩეული თავისი ნიჭიერებით, პროფესიონალიზმით, ადამიანობით. განსაკუთრებით ოჯახისადმი სიყვარული და მას ერთხელ ბლექსიც კი უძღვენი, სადაც ვასიკოს და კახას ურეკავდა, სულ სოთასად იყო წასული, ხან ინგლისურზე დარბოდა, ხან სურვაზე, ყველაფერს ასწრებდა აბსოლუტურად. იყო ძალიან გულისხმიერი, ძალიან თბილი ადამიანი. წავიდა ჩვენგან ბალმოხტილი, წაიღო ჩვენგან სიყვარული, დიდი სიყვარული და გადავიდა უკვდავებაში. უფალს შევთხო, დაუმკვიდროს სასუფეველი, სადაც მართალი განისვენებენ. დიდება და არ დავიწყება მის სახელს, ჟანეტ არჩვაძეს, რომელიც გადანასკულია ტელევიზიის ისტორიასთან და მარადისობასთან. ვიდრე იქნება საქართველო, იქნება ტელევიზია, იქნება და იცოცხლებს ჟანეტ არჩვაძეც.